Pero no puedo ver si la historia es rom. Jürgen Meyer es Kavitsani Mesh, Chepchuit, München Shivikavit, München Conferencia esta, Tigris Magazine Shi, Chavidida, Ushevidida, Luxuk, Belgam Nahul, Pumer, Architecture Sigmesa, Piro Spons Mokhtar, Jürgen is Architecture Sigmesa. Да, ეს მართლა არის ახლა ერთ-ერთი სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მოდური და მაგარი არქიტექტორი. ძალიან ავანგარდისტი. Да, იქიდან ჩამოვედით მე და შევხვდით და რაც თავარია, რატომ მომწონს მე მასა მუშაობა, არის ის, რომ ის აკეთებს ყველაფერს ძალიან ჩქარა. Და ჩვენ გვაქვს დრო ძალიან ცოტა. ყველაფერს გავუკეთეთ ძალიან ძალიან ჩქარა და ახლა ახაც უკანასაც უყურებთ ეს ნაწილი იქიდან ხარის ლანჩვარი ნაწილი აქ და ახლა ის მეორე ნაწილი დგება და უბრუნდება პირაოდ ვიესახის. იმიტომ რომ ქვის გადახურვა ხდება და არა ისეთი როგორც იყო საბჭოთა ჯესტის და მიანათ ეს გზა შინა ყველა გაკეთდა. The bridge is also a hanging bridge, which you can see. And if you look closely, you can also see that there might be an M, you know, when you look at it from the side, which is kind of a reference to Mestia, of course, and an homage to the city. მე მინდა მადლობა ვუთხრა ეკონომიკის სამინისტროს, ასევე ტურიზმის დეპარტამენტს, იმიტომ რომ მართლა მაიასი და მოიძე განმოსახლებული იყო და ძალიან ბევრი იმუშავა. და კახაკვიციას, რომელიც ყველაზე კარგად მონაკვეთი გზის მისი მეტოლპურების ქვეშ დაიგო, უნდა ვთქვა რომ მართლა ესია, იმიტომ რომ აქაური კაცია და იცის აქაურობა და არ შეეშლება. მაგრამ იქ არის სხვა კომპანიებიც, რომელიც ასევე მართლა იმსახურება ყველა მადლობას. დიდი მოთხოვნა, როდესაც უცხოელი ჩამოდის საქართველოში არის ზუსტად სვანეთი და იმედი გვაქვს რომ არა მარტო უცხოელები, მაგრამ ქართველები საზღვარგარეთიდან დაბრუნდებიან, სვანეთში დაბადებული ქართველები დაბრუნდებიან და აქ დასაქმდებიან, იმიტომ რომ დღეს ნამდვილად ამის საშუალება უკვე არსებობს და მომავალში კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეექმნება სვანეთში. Სწორედ ეს სულიერი და მატერიალური ძეგლები ოდითგანვე იქცევდა მოგზაურთა და ტურისტთა დიდ ყურადღებას. თუკი უამრავი ტურისტისა და მოგზაურის ოცნება სვანეთში მოგზაურობაზე ოცნებად რჩებოდა, დღეს უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ საჰაერო მიმოსვლისა და კეთილმოწყობილი უსაფრთხო გზების წყალობით თავისუფლად შეიძლება სვანეთში მოგზაურობა და უძველესი სვანური კულტურული მემკვიდრეობის, კოშკებისა და მაჩუბების, ეკლესია-მონასტრებისა და მათში დაცულ ფასეულობათა სიწმინდეთა სვანური ფოლკლორისა და სამზარეულოს გაცნობა. Svaneti ხომ ცოცხალი ალბომია, სადაც გარდასული საუკუნეების უმთქავენ. ბუნების ფიანდასში ჩაქსოვილან სვანეთის ულამაზესი სოფლები, რომელთანაც ათასწლოვანი ხუროთმოძღვრული ანსამბლები, მურყვამები, ეკლესიები, ციტადელები, ქვითკირის მაჩუბები ამშვენებენ. 2200 მეტრ სიმაღლეზე გადაშლილ არწივეთს, რომელსაც პოეტები საქართველოს სახურავს უწოდებდნენ, ტურისტები კი შუა საუკუნეთა ქალაქ სიმაგრეს ადარებდნენ, ჩვენ უბრალოდ უჯგულს ვეძახით. Რომელიც ყველაზე მაღალი სოფელია ევროპაში, სადაც ყინვართა სუნთქვა იგრძნობა, სადაც იბადება ენგური. აქ გაგაოცებთ კოშკების სიმრავლე, კოშკებისა, რომელთა უმეტესობა დაახლოებით მე-12 საუკუნისა. მაგრამ სვანეთის უძველესი კოშკები და სამლოცველოები ძველი წელთაღრიცხვის პირველი ათასწლეულით თარიღდება. ხალხური ხუროთმოძღვრების ეს იშვიათი ძეგლები დარაჯობენ სახლს, სოფელს, ეკლესიას, დარაჯობენ ენგურის ხეობას საუკუნიდან საუკუნემდე და მათი წყალობით შეინარჩუნა საქართველომ ეს ვრცელი და დიდებული მხარე. ის რაც შექმნილია სამყაროს შემოქმედისგან და მისი ხატის, გენიოსი ადამიანებისაგან მარადისობის კუთვნილებაა, იმ მარადისობისა, რომელსაც არ ეშინია ჟამთა, დინარებისა.